ადექი, ადექი, მიდი მომეხმარე, ვახშამი მოვამზადოთ, ადექი. რა ვახშამი? ვახშამი. ორი კვერცხია და იმას შეუწვა. რაღაცა სუპია დარჩენილი, მაგას კი ეყოფა. კი, ეყოფა. და რო ჩამოფრინდება დარეკავს? კი, დარეკავს. ხო და რო დარეკავს, უთხრათ ორ პურს ამოიყოლებს. ხო, ნუ კარგი, ეგ გასაგებია. ტკბილეული ტკბილეულზე რა ვქნათ? ზემოთ უჯრაში მეორე თაროზე, მარჯვნივ. ვნახე და არ იყო. გოგო, აქ კი არა, ჩხეიძეებთან. ო, გამაცინე, ეხლა მარიკა დაგიტოვებს რამეს, თქავს ყველაფერს. არ ვიცი რა, არ ვიცი. ქეთევან. ბატონო. ეხლა მომისმინე. ხო. ხვალ გვანცას წავიყვანთ ზოოპარკში. ზოოპარკში რა უნდა გამაგებინა, ისევ ისეთი პატარა კი აღარ არის. ასე 17 ან 18 წლის კი იქნება, ხო? მე პატარა რა შუაშია. ჩვენ ზოოპარკში წავიყვანთ. ხო. ის გერმანიაში წაგვიყვანს. იცი რა, საერთოდ არ მინდა გერმანიაში წასვლა, თუ იმას ჩამომიტანს, რაც დავაბარე. რა დააბარე? რა დავაბარე და Modern Talking-ის დიდი პლაკატი. მე, რა იყო? ხარ. რა, შენ რა დააბარე, ქალბატონო? ნუ მე არ ვიცი, რო ჩამოვა ბარგს გადავხედავ და მერე გეტყვი რაც დავაბარე. კარგი. რაო, რამდენ ხანს დავრჩებიო? რა ვიცი, ერთი კვირა დარჩება ალბათ. ვაიმე თამარ! რა? გვანცა გერმანიაში კარტის თამაშს ხო ისწავლიდა? ხო. მერე მოდი გავიმეოროთ. მიდი, მოიცადე. მიდი, დადევი, მიდი. მიდი. აბა, აგური. გული. ყვავი. არა, რა, არა, იქ ჯვარი არა, კიდევ შეგეშალა თამარ, აი ზუსტად მასე შეგეშალა, კარტს რომ ეთამაშებოდით იუზაბიძია. რა მოხდა მერე? რას ქვია რა მოხდა? კიდევ კარგი გაგვიმართლა, თორემ იმ ჰუმანიტარულ დახმარებას ვერც მოვუგებდით. შედი, შედი,.